დავიწყოთ გაბატონვალე. მოგესალმებით, ანა საგანელიძე, გორის მეხუთე საჯარო სკოლიდან. კომპლექსური დავალება განვახორციელეთ მეშვიდე კლასში, სათაურით როგორ დავადგინოთ საჩუქრის ადგილმდებარეობა. Მიმართულება არის გეომეტრია, სამიზნესნება ბრტყელი გეომეტრიული ფიგურები და მათი ზომები. ძირითადი საკითხები იყო კუთხეები, კუთხეების კლასიფიკაცია, ვერტიკალური და მოსაზღვრე კუთხეები. Ახლა კი წარმოგიდგეთ კომპლექსური დავალების მოკლე მიმოხილვას. Თოვლის ბაბუამ ანდრიას სახლიდან სკოლისკენ მიმავალ გზაზე ხეზე საჩუქარი ჩამოუკიდა. ანდრიამ უნდა იპოვოს საჩუქარი. Ამაში მოსწავლეები უნდა დაეხმარნონ ბარათების მეშვეობით. ბარათი პირველ გაზომე მონიშნული კუთხე, იპოვე მისი მოსაზღვრე კუთხის გრადუსული ზომა და ჩაინიშნე. ბარათი მეორე, გაზომე გადამკვეთ წფეებს შორის კუთხე და ჩაინიშნე. ბარათი მესამე, ჩაინიშნე მოცემული კუთხის ბისექტრისა და გვერდს შორის კუთხის გრადუსული ზომა. ბარათი მეოთხე, გაზომე მონიშნული კუთხე, ჩაინიშნე მისი ვერტიკალური კუთხის გრადუსული ზომა. ბარათი მეხუთე, გამოთვალე მოცემული კუთხის მოსაზღვრე კუთხის გრადუსული ზომა და ჩაინიშნე. ბარათი მეექვსე, გაზომე მონიშნული კუთხე, იპოვე მისი ნახევარი და ჩაინიშნე. ბარათი მეშვიდე, შეაჯამე ყველა ჩანიშნული შედეგი, საჩუქარი მოთავსებულია ხეზე, რომელიც მიღებული შედეგის ტოლი ნაბიჯებით არის დაშორებული სკოლის და სახლისაკენ მიმავალ გზაზე. აქ იგულისხმება ანდრიას ნაბიჯები. Მოსწავლეებს პრეზენტაცია უნდა გაეკეთებინათ PowerPoint-ის მეშვეობით, ფორმატის ან Word-ის ფაილზე. სასურველი იქნებოდა, თუ GeoGebra პროგრამაში აგებდნენ ამ ნახას. რაც შეეხება ამ GeoGebra პროგრამას, ჩვენ დამატებითი გაკვეთილები ჩავატარეთ და შევისწავლეთ GeoGebra პროგრამის ელემენტარული საკითხები, რაც ამ მომენტისათვის ჩვენ გვჭირდებოდა. თავდაპირველად მოსწავლეებს გავაცანი კომპლექსური დავალების პირობა. გავიხსენეთ წინარე მასალა, კუთხეები და მათი ზომები. ახალ მასალასთან ახსნასთან ერთად ჩვენ გეგმავდით სხვადასხვა საინტერესო აქტივობებს. წერეთ ქვიზი და საბოლოოდ მოსწავლეებმა თავისი კომპლექსური დავალების პრეზენტაცია წარადგინეს. წარმოგიდგეთ მოსწავლეების ნამუშევრებს. Მოსწავლემ კომპლექსური დავალება წარმოგვიდგინა PowerPoint-ის მეშვეობით. ნახაზი აგვიგო GeoGebra-ში საკმაოდ კარგად. Ყველა ბარათს გასცა პასუხი, კუთხებიც კარგად გაზომა, თუმცა პირველივე ბარათში დაუშვა გამოთვლებში შეცდომა და სათანადოდ მან საჩუქრის ადგილმდებარეობა ვერ დაადგინა. Ამ მოსწავლემ თავისი ამოცანაც შეადგინა და ამ ამოცანაშიც GeoGebra-ში ააგო ეს ნახაზი და ისე წარმოგვიდგინა ჩვენ ეს კომპლექსური დავალება. Მას ასეთი რეკომენდაცია მივეცი, რომ დავალება კარგად გაქვს გააზრებული. შეგიძლია მოცემული კუთხის ვერტიკალური და მოსაზღვრე კუთხეების პოვნა და აგება. ყველა დავალება სწორად ჰქონდა გამოთვლილი, გარდა ბარათი პირველის. ასევე ვერ იპოვე საჩუქარი, თუმცა ახლოს იყავი. გირჩევ სხვა დროს მეტად ყურადღებით იყო გამოთვლების დროს. წარმოგიდგეთ ახლა მეორე მოსწავლის ნამუშევარს, რომელსაც გაუჭირდა ტრანსპორტირით კუთხეების გაზომვა. ეგრევე მიუდია დაქსეროქსებულიც კი მივეცით მოსწავლეებს კომპლექსური დავალებები, მაგრამ მან ელექტრონულ ვერსიაზე დაადო ესე ტრანსპორტირი და ისე გაზომა კუთხეები. სათანადოდ უკვე გამოთვლებიც კი სწორე ჰქონდა, მაგრამ საჩუქრის ადგილმდებარეობა ვეღარ იპოვა. Მან თავისი ამოცანა წარმოგვიდგინა. დავეხმაროთ ირაკლის ველოსიპედის მოძებნაში, სპორტული მოედნიდან სახლამდე, რომელიც ქუჩაზე მდებარეობს. მოსწავლემ ნახაზი GeoGebra-ში აგვიგო, მან სპორტული მოედანიც დაგვიხაზა, სახლიც დაგვიხაზა და ბარათები შეცვალა ქუჩებით. პირველი ქუჩა, ვიპოვოთ მოცემული კუთხის გარე კუთხე. მეორე ქუჩა, ვიპოვოთ მეორე კუთხის ბისექტრისა და გვერდს შორის კუთხის ზომა. მესამე ქუჩა, გაზომე მონიშნული კუთხე, ჩაინიშნე მისი ვერტიკალური კუთხე. მეოთხე ქუჩა, ვიპოვოთ გარე სპორტული მოედანი კუთხის სიდიდის ნახევარი. შეაჯამე ყველა ჩანიშნული შედეგი, ველოსიპედი მოთავსებულია მიღებული შედეგის 3/5 ნაწილზე. ასეთი პრეზენტაცია წარმოგვიდგინა ჩვენ მოსწავლე. Და მას ასეთი რეკომენდაცია მივეცი, რომ უფრო მეტად ემუშავა ტრანსპორტირით კუთხეების გაზომვაში.
წარმოგიდგეთ, მე სამომსწავლის ნამუშევარს, რომელმაც ფორმატზე წარმოგვიდგინა, მან მხოლოდ მე-6 და მე-7 კუთხეში დაუშვა გამოთვლებში შეცდომა და ვერც თავისი ამოცანა ვერ გავიკეთა. თუმცა გასცა დანარჩენ კითხვებს პასუხი, იმუშავა და შეასრულა პრეზენტაცია. მასაც შესაბამისი რეკომენდაცია მივეც. Და ბოლოს წარმოგიდგეთ მე-4 მოსწავლის ნამუშევარს, რომელმაც ფორმატზე შეგვისრულა პრეზენტაცია, ზედმიწევნით ძალიან კარგად შეასრულა გამოთვლებიც, კუთხეებიც კარგად გაზომა, თავისი ამოცანაც მოიგონა და თავისი ამოცანის კითხვებსაც თვითონვე გასცა პასუხი. პრეზენტაციაც ძალიან კარგად გააკეთა. ამასაც მე შესაბამისი რეკომენდაცია მივეცი. Ახლა კი წარმოგიდგენთ იმ აქტივობებს, რაზეც მოსწავლემა ძალიან დიდი ხალისით იმუშავეს. ამ აქტივობებმა მოსწავლებს დაანახა, რაში გამოიყენება ყოველდღიურ ცხოვრებაში კითხების კლასიფიკაცია, რაში სჭირდებათ, რომ ეს კითხვები ხშირად ისმევა ხოლმე, რომ რაში მინდა ვისწავლო. Პირველ ერთ-ერთ აქტივობაში არის მოცემული სკოლის კარი, რომელიც არის შეღებული. მათ უნდა გაეზომათ ეს რა კუთხით იყო კარები გაღებული და გამოეთვალათ შემდეგ კუთხე რამდენი გრადუსით უნდა გაიღოს კიდევ კარები, რომ 180 გრადუსით გავაღოთ ეს კარი. ძალიან ხალისით და ინტერესით გაზომეს, გააკეთეს და შეასრულეს ეს დავალება მოსწავლეებმა. ამის შემდეგ ჩვენ შევასრულეთ შემდეგი აქტივობა, რაც არ ვიცი ძალიან ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვათ მოსწავლეებს და ძალიან ხალისით ჩაერთნენ. ყავდა გრიშა. გრიშას უნდოდა ცენტრალური გზიდან სახლამდე გაეყვანა გზა, რაზეც გამწვანებიდან დასჭირდა ნებართვის აღება და გამწვანებამ ასეთი მითითება მისცა, რომ გზა შეგიძლიათ გაიყვანოთ, თუ ერთი კუთხე მეორეზე 120 გრადუსით მეტი იქნებოდა. Გამოთვალეს მოსწავლეებმა ეს კუთხეები და თავად გაიყვანეს ეს გზა. Ამის შემდეგ მათ უფრო უკეთესად დაინახეს ყოფა ცხოვრებაში, რაში შეგვიძლია გამოვიყენოთ, რისთვის გვჭირდება ეს კუთხეების კლასიფიკაცია, რომ მხოლოდ ფურცელზე არჩება და რეალურ სამყაროში ეს ყველაფერი არის ყველაფერი რომ მათემატიკა და ყველაფერი რომ რა ვიცი საერთოდ საჭიროა. Ძალიან ხალისით და შემდეგ ბოლოს უკვე ამ ყველაფრის მერე ძალიან ხალისით გააკეთეს თავიანთი კომპლექსური დავალებები. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. ქალბატონო ანა, დიდი მადლობა, ასე კომპაქტურად და ასეთი მრავლის მთქმელი პრეზენტაცია ქონდა. თქვენ კარგად წარმოაჩინეთ მოსწავლეების ნამუშევრები. ძალიან მაინტერესებს და ზოგადად ალბათ ყველგან